ჩვენ იმყოფებით ჩოხატაურის რაიონის ტერიტორიაზე დისლოცირებულ დღესდღეობით ეგრეთ წოდებულ ლოთიქობალიას შეერაღებული რაზმის მებრძოლებთან. ეს მებრძოლები იგივე ჩვენი ძმები არიან, ჩვენი მეზობლები არიან, ჩვენებურები არიან. მე მინდა რამდენ ჩვენ რამდენიმე კითხვით მიმართავთ მებრძოლებს, თუ კი ასე შეიძლება ეწოდოთ. თქვენ დიდი პრობლემები შეუქმნით, ასე ვთქვათ, და ჩვენ ერთმანეთს სამე დღეა გურიის ტერიტორია საომარ მდგომარეობაში იმყოფება. იქნებ გვითხრათ რა ხდება, რა შეა საქმე თქვენზე, უფრო არავინ არ იცის. თქვენ აქ დგეხართ და იცით რა ხდება, რისთვის დგეხართ, რისთვის დგას თქვენ წინ ჯარი, რომელიც სოხუმში უნდა იდგეს. რაი ჩვენ არასოდეს ხელი არ არის შეგვიშლი არც იქით წასვლაზე, არც აკეთონ. ჩვენც სული და გულით გვინდა წევიდეთ სოხუმში, მაგრამ გაგვატარონ, ნუ გაუცენ ჩვენი დისლოკაციის ადგილი. Ну იქნება ჩვენ შორის, ну იქნება ტყვის სროლა და ედა შევლი ერთად დავდგეთ და ვიმომოთ, ვებრძოლოთ ამ იმას, ვინც აწყობს ამ ომს სოხუმში და შევებრძოლებით ჩვენ ზარ ნაკლები ბიჭებიდან, აქანედან ნაკლებად შეუძლია ომიდან ნაკლები ვაჟკაცებიდან, თუ აი იქიდან ერთმანეთს ვესროლოთ, ერთმანეთი დავხოზოთ, აი რა ამაზეა გრულები ვარ და ერთად უნდა ვიცხოვროთ და ერთად უნდა ვიყოთ. სროლი თუ შემოვედი იქინე და კაცი მომგვალი რაღაც მინდა მე ჩემ რაიონში ცხოვრება და აი წერ გამართლო სროლი თუ შემოვედი ამ დეფანსად შემოვედი და რაღაცემზე არწევი ჩვენ არავის არ მაშინებ და არავის არ ტეკობ და არავის არ მართნებ და არაფერს. იყვნენ კაცო ეგენი მისდა და ჩვენა ვიყავით ამ დეფანსად ამ საქართველოში და ცხოვრობდით და არ გაგვიყვია საქართველო და რა არის ახლა მანდ ამე ჩვენ უნდა გევიყოთ შამოვან და დაბრებით ეგრეთ ადგილზე პატარა ბიჭები მეემზადებიან. ყველაფერი იგი არ სათქმელი, მეემზადებიან, შეიცვამ და ტანზე არ აქვენ ზიარაციან და არაფერი. უბრალოდ მივიდივართ რომ დავისვენოთ ერთი ხუთი დღე ალბათ და რაღაცა და ავდგებით და ტანზე ჩავიცვამთ. ფორმა არაცვია ვერ ბიჭებს, მე მაგალითად ფორმა სახლში მაქვს და ვიცი რომ უნდა წავიდეთ აფხაზეთში. ეხლა ფეხზე არა, ტანზე არა, საჭმელი არა, ვართ სოფელში გამოკეტილები, საჭმელი სოფელში ხალხს არა აქვს. თვითონ და ჩვენც ვერაფერს ვერ ვამბობთ, რომ რა უნდა ქნან იმათმა და ანდა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. ვზივარ და ველოდებით, რომ გაგვიშვებენ, სახლში მივდივარ და სახლში არ გვიშვებენ. არ შევდივარ ჩვენ იმისთვის, რომ აი რაღაც გონიათ მაგათ გადატრიალება მოახდინოს და გადატრიალება მივდივარ ჩვენ, ჩვენი გზა გვაქვს რა. შეგვიძლია ჩვენ მოაბრუნოთ აქედან ჩვენი ტექნიკა და ყველაფერი. ტექნიკა დიდი ყო ძალიან და ბიჭები, კაი ბიჭები არიან ჩვენს გვერდით. არა, წამოსული ვართ აქედ და მივდივართ ასე. გვინდა რომ ჩვენს ოჯახში გავიაროთ და ჩავიდეთ და შეგვიძლია რომ მოაბრუნოთ, წამოვიდეთ აქედ, მაგრამ რატო გზაზე ვარ და რა ჩვენზე მეტი ძალა ყავთ მაგათ და ყველაფერი წამოვიდნენ ჩვენთან ერთად და დადგენ და ვიომოთ აფხაზეთში და ტერი ვინაა და მოყარი იქ გამოჩნდნენ. ესე იგი, ეს საკმაოდ საინტერესო კუთხით წარმოაჩენს ჩვენ პრობლემას. აქ საქმე არ არის, არის ვთქვათ არა, ესე უბრალოდ იგივე საყოველცხოვრებო პრობლემები, რაც ყველას გვაწუხებს, იგივე საერთო გვერდში დგომა. ესე იგი, აქ ასეთი კონფრონტაცია, როგორც ასეთი გამოკვეთილი არ არის. ჩვენი მხრიდან არა, ჩვენი მხრიდან ნამდვილად არა. ჩვენ მიზანია შევიდეთ ჩვენს ოჯახებში, მოემზადოთ და ერთად ამა გვერდში იქნება თუ ის გვერდში არ იქნება, ერთიანი ძალით ვეომოთ. ეს დღეს ომია საქართველოში და არა ჩვენ შინაურ საგმეში გარჩევის დრო, მაგის დროც მოვა. რომ იქ არიან ახლა ბიჭებ ხედრიონელები არიან, რაღაც აჭარიდან შემოიყვანესო ჯარიო რაღაც ისო. იმ ხედრიონში ჩვენი ძმაკაცები არიან და ახლობლები არიან და ბევრი ისეთია, შეიძლება გულნადგენიც კი არა ჩვენზე, ჩვენც ვართ შეიძლება გულნადგენი, მაგრამ ბოლო-ბოლო ხომ უნდა მოვიდეთ აზაზე, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დავუდგეთ გვერდში და წავიდეთ და საერთ გარეშე მტერი ვინცა ის გარიმ გარეშე მტერს ვებრძოლოთ და სხვა. ახლა ისევ ჩვენი შინაურები, ჩვენი იგივე ძმები მეორე მხარეს თხილს იქეთროდგენ არიან, იგენი ქმნიან ისეთ ატმოსფეროს, თითქოს ჩვენ ვეწინააღმდეგებით მას და ხალხში ავცელებენ ათასნაირ ჭორს. მოდის ქობალიას ყაჩაღები, წინ მოუძღვება გურულები და თითქოს გურიის დალაშქრა უნდოდეს სამეგრელოს. ასეთი რამე ჩვენში არ ყოფილა, აზრადაც არ მოსული არავის. თუ შემოვიდნენ დაქხრიდავენ, თუ შემოვიდნენ სახლებს დაგიძვამენ, რას ვერჩი ძმაოს, რაც მე იწვალა, იშრომა,
მერტმა შენ სიცოცხლე გაჩუქა მე წაგართვა ვინა ვარ ვერ წაგართვა ამდა რატო ხარ იმ პერ პატარა მიშეს თუ შოუსტომენ გაცივი არსებობს საერთოდ არ არსებობს ქვეყანაზე რომ კაცი არ იყოს შეცდომი და შეცდომა არ კონოდეს და მაგიზა მაივილო მარ ტყულაზე მეტია და ტყულა ჭორებია მაიზა თქვენ ცგარიათიცით და ყველამ იცით რომ არავინ არავის არ მოკლავს და არ უნდა სამხალს ეს სისხლის გულა და ვის უნდა კაცი ზეგი ესეც ალბათ ჩვენი ქართული ხასიათიდან გამომდინარეა რომ ჩვენ ერთი და იგივე აზრების დასამტკიცებლად ერთმანეთს ტანკებით მივადგეთ ასე გამოვიდა ტანკებით ალბათ სამწუხაროდ მაგრამ ალბათ რაღაც უფრო უნდა მოგვენახა თქვა გზები და ხერხები იმისთვის რომ ერთი და იგივე საქმე გვეკეთებინა ისე რომ ცოტა სხვანაირად არა ძალის პოზიციიდან არამედ რაღაცნაირად იქნება ასე შეიძლებოდა რომ მოხდარიყო ჩვენ ამიქნებ კონდათ წდელობა და ვიღავით კეთილარში დავანაგებული ერთ ადგილზე ვიდეგით დაწებული ლანჩხუთის ტერიტორიიდან თხოვთ რომ გაგვატარეთ არავის არაფერს არ ვერჩით ვივდივართ ჩვენ დისლოკაციის ადგილზე ვიღრით თავს იქ ვე თხოვთ რამდენი ხანი არაფრით არ მოხერხთ ამ ხალხთან მოკლედ საერთოდ გამონახვა ვითომ ჩვენ იგენი ვიყვეთ რა უცხოპლანეტელები და მას მოგვა მსხვერპლის მოგვა კიდე მაგას უდანაშაულობ ხალხის სისხლის დაიღო რა მაგენ მაგად კი სერძია მათ სისხლს ლანჩხუთში როდის ჯერ დაღუწეს შემოგვა და კიდე რაც ალბათ ყველაზე უფრო მეტად სამწუხაროა და სხვა ჩვენგანი ისე განიცდის როგორც მის ძმის დაღუპვა მის სისხლის დაღუპვა ეს ალბათ ისე უნდა გავიგოთ რომ მსგავსი რა ორ შემთხვევაში ჩვენი ხელიდან ამდა იქნეს დაშვებული მსგავსი მხარს ყველანაირად ვთიგნით რომ არ მოხდეს ისეთი რაღაც რომ იარაღი და ეს დასაწვავი რა დამთავრდეს ეს უბედურება და ამას ამდგები და ტელეფონის ბოძია თუ რაღაც წინადგმის ბოძია იმაზე შემოვახვე ათმინა ავტომატი დღეს და გუშინ არ დამეგავებია ხელში და სევრები არ გვინდა ჩვენ ეს ზოგადაუმი და ამის გულითვის არა რა უბრალოდ ჩვენ მივდივართ ვიბრძოლებ ჩვენ მხოლოდ ერთად საერთოდ მტერი ვინც ყავს აი აფხაზეთში რომ არიან და აწიოგებულია რომ არ იქ აფხაზეთი აღარ დამთავრდა აფხაზეთის პრობლემა და ბოლო თუ ვაჟკაცები არიან და კაი ბიჭები არიან და მაინდამაინც არ მინდა ვიცი რომ ეთერში გავა ეს გადაცემა და ცოტა არ მინდა ცუდად გამომივიდეს და რაღაცა ხემლის ფოთოლს ვახლოთ ხანდახან სიგარეტი რო არ მოგია თვითონ დგან არიან მეორე მხარეს და კაი მალბოროებს იღებენ ჯივიდან მეც მინდა გაიცხოვრებას მე ოჯახი ვიდოებული მყავს და თულშვილი რუსთავში მყავს ეგ რასახში არავინ არ მყავს წამოვიდნენ იმათმა ჩემთან ერთად იბრძოლონ იქ და ჩემ ბიჭებთან ერთად რო გვიძახიან აქ პაჩაღები და ბანდიდები ხარდო და მე რო ჩამოვალთ ერთად აღაშენოთ ახლა და გიმრიელი საქართველო მაგენი კი არ აშენებენ აბადია და ანგრევე ასეა თუ ეს გავა ეთერში გავიდეს მე მე არავის არ მეშინია რა ბოლო მოვლენაზე რომ არა ვარ ჩვენ იმ წარმომადგენლები რომ ქვეყანას ვანგრევდეთ რა წრები არა ვარ გვინდაც მოვა იმ დღეს 28 რიცხვი იყო 28 იყო არა შერიგების დღე რა უთენია დილით ადრე ავდე ეგ მე არავის არ ვენდური უთენია ავდე ეგ და ეკლესიაში დავედი სანთელი დავანთე დედმამ არ ამყავს და ორი სანთელი დავანთე ჯემშობლების იმაზე და მე ერთი სანთელი ავდე კი დავანთე რომ ღმერთო მეთქი თუ ვინმე გვენდურის მეთქი მე არავის არ ვენდური შევლიდეთ მეთქი რა ნახდათ არავის არ ვენდური ალბათ აუცილებლად უნდა შევეგდედავა ისევ ერთად უნდა ვეომოთ იარაღით იქნება თუ ვიარაღოთ იმ ხალხს ვინც ანგრევს ამ ცხოვრებას მაგრამ მაინც უფრო მეტად ალბათ კარგი უნდა დავინახოთ უნდა ვეცადოთ რომ ყველაფერში დავინახოთ ეს მშენებლები მარტო მგრეველებიც ხო არა ყავს არა თქვენთან ერთად ბიჭებიც იბრძოდნენ ალბათ ის ბიჭები რომლებიც თქვა დღეს მეორე მხარეს არიან ერთათაც იბრძოდით ბევრია მაგნაერები მაგრამ იცით მგონი ჩვენ მგონი კი არა ჩვენ ბევრი დადგა ჩვენ გვერდში ბევრი ჩვენს გვერდში დადგა ბევრი იქითაც არის მაგრამ იგენიც იმ ჭკუაზეა და იმ აზია რომ ერთად და შერიგებით და უსისხლოდ მაგრამ ზოგი იმნაირია რომ დარობოტებული ყავენ და ჩვენ თუ მივედით არა ჩვენ მოუკლავთ და საყლებს დაუწვავთ და ეცნა აღარა ეს ცოცხალი ადამიანის რობოტებია და არსებობს რობოტი რკინის და რკინასაც კნეტენ ხალხი კნეტენ და ახლა ტყვია რას უზამს რკინასაც და არსებობს